ისევ განათლების საკითხებზე. მოგესალმებით ჩვენ უძირფას რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი და ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემის შესახებ მოგახსენებთ. ის დაინტერესებს ალბათ პედაგოგებს, რადგანაც თემა გახლავთ გარე დაკვირვების წესი უფროსი მასწავლებლების დაწინაურებისთვის. აი ამ საკითხზე სასაუბროს სტუდიაში მოვიწვიეთ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების მიმართულების მენეჯერი ირინა სამსონია და ამავე ცენტრის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემის მონიტორინგის მიმართულების მენეჯერი ბატონი კახა ჟღენტი. საუბრის დაწყებამდე მინდა შეგახსენოთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები 240-91-92 ან 240-92-92. ჩვენ უძირფასო პედაგოგებო, დღეს თქვენ გაქვთ საშუალება აი ამ წესის შესახებ მიიღოთ ყველა ინფორმაცია, რაც კი გაინტერესებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ არაერთგვაროვანი დამოკიდებულებაა ზოგადად ჩვენი педагогების თქვათ იგივე მოღვაწეობის სფეროში ამ წესის მიმართ, იმიტომ ეს ახალია, გუნებრივია, ჩვენი პედაგოგები ღელავენ, თუმცა აი დღეს ჩვენ მოვისმენთ ამ თემასთან დაკავშირებით პასუხებს ყველა თქვენს კითხვაზე. დღეს იგი იმარჯვებს, ვისაც ხელთუპყრია ის უძლეველი იარაღი, რომელსაც ცოდნას ეძახიან. ილია ჭავჭავაძე. ბატონო ირინა, ბატონო კახა, მოგესალმებით და პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ აი ამ რომ მომძანდით. შაგრე მშვიდობის. მადლობა თქვენ. მე მინდა უბრალოდ ჩვენს, რა თქმა უნდა, პედაგოგები არიან საქმის კურსში, ჩვენი მასწავლებლები, მაგრამ ზოგადად საზოგადოებას განუმარტო თუ რაზე მოკლედ ძალიან ამ შემთხვევაში ჩვენ რაზე უნდა ვისაუბროთ. ახლა როგორც ვიცით, მასწავლებელთა შიდა შეფასება პროფესიული განვითარების სქემა მის განახლებული სქემის ეს ვიცით ხდება სხვადასხვა კრიტერიუმით. აი მაგალითად დოკუმენტი განსაზღვრავს თუ როგორ უნდა შეფასდეს მასწავლებლის სავალდებულო და დამატებითი აქტივობანი, რაც მას კრედიტქულების დაგროვების საშუალებას მისცემს. ეს არის სასწავლო პროცესის შეფასება, ვთქვათ, სოციალური პროექტისა, რომელსაც ახორციელებს მასწავლებელი დისტანციური სწავლების, ასევე ბლოგის სპეციალური, ასევე საზაფხულო კოლის მოწყობისთვის მათ ენიჭებათ გარკვეული რაოდენობის კრედიტები და ეს სხვა შეიძლება ნუსხა არის საკმაოდ რთული. ოღონდ კიდევ ერთხელ გამიმართოთ როგორი არის სავალდებულო, ზოგი დამატებითი. აი ამ ბოლო დრომდე სქემაში არ მოქმედებდა გარე დაკვირვების წესი. სულ ახლახან 13 ივნის დამტკიცდა ეს მინისტრის ბრძანებით, ხომ და აი იქნებ თქვენ უკეთ განუმარტოთ ჩვენს მსმენელებს კონკრეტულად რაზეა ამ შემთხვევაში საუბარი და მანამდე რა იყო, ვთქვათ, იყო თუ არა მსგავსი ტიპის აქტივობა გათვალისწინებული. დეხ რომელსაც გნებავთ. კი ბატონო, მოგესალმებით. შიდა შეფასებაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ უკვე ამ ეთერშიც და საკმაოდ ბევრი დაიწერა და ვფიქრობ მასწავლებლებიც ასე თუ ისე გაცნობილები არიან, კარგად იცნობენ ამ შეფასების კრიტერიუმებს და სქემებს და საერთოდ ეს პროცესი უკვე დაწყებულია სკოლებში. პრინციპში ეს ის არის ერთი შეხედვით შეიძლება რაღაცა მე წამიკითხავს კიდეც, რომ აი რაღაცა ეს გთხოვენ და ეს ის არის, რასაც მასწავლებლები რეალურად აკეთებენ სკოლაში. მათი საქმიანობა მოიცავს სწორედ რა თქმა უნდა თავისთავად საგაკვეთილო პროცესს, მაგრამ ბევრ დაბადებით აქტივობასაც სწორედ მათი რეკომენდაციების და კვლევის საფუძველზე ჩვენ განვავრცეთ შიდა შეფასების თვის საჭირო აქტივობების ჩამონათვალიც. იმიტომ რომ მათი ინტერესიც იყო რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად დაფასებოდა და აღიარებოდა და ასეც მოხდა. ეხლა რა შეეხება გარე დაკვირვებას, ეს წესი ახალია, მაგრამ ამაზე რა თქმა უნდა დიდი ხანი არის საუბარი, მას შემდეგ რაც
ახალი სქემა ამოქეცდა. ხო, განახლებული სქემა ამოქმედდა. ეხლა რა არის მიდგომა? ძალიან მარტივია. სხვა შორის, როდესაც სერტიფიცირების გამოცდები დაინერგა, ძალიან ხშირად იყო იმაზე საუბარი, რომ აი ტესტირება არ არის საკმარისი, ხო? აი ტესტირების დროს კარგად არ ჩანს ჩვენ რეალურად რას ვაკეთებთ გაკვეთილზე. აი გაკვეთილზე რო დაგვესწრო, თქვენ ნახავთ როგორ გაკვეთილებს ვატარებთ და ეს ძალიან ისეთი პოპულარული თემა იყო და ძალიან ბევრი იმეორებდა. აი გარე დაკვირვება სწორედ არის ერთ-ერთი მექანიზმი იმისა, რომ შეფასდეს რეალურად. ერთი ამასმა რა იცის თეორიულად, მეორე ამას თქვათ რაღაც შეუძლია გაძღოლა სასწავლო პროცესს, მაგრამ რას აკეთებს ის გაკვეთილზე? აი ამაზეა საუბარი და სწორედ აი ამასთან დაკავშირებით ნუ შემუშავდა შეფასების რუბრიკა, რომელზეც იმუშავა გამოცდებისა და შეფასების ეროვნულმა ცენტრმა, შეიმუშავეს და აი ახლა უკვე დადგა დრო და ცოტა გაიწელა კიდეც ეს პროცესი, მინდა გითხრათ, და ბევრი მასწავლებელი მოუთმენლად ელოდა კიდეც ამ წესის დამტკიცებას და მათ უკვე სექტემბრიდან ექნებათ შესაძლებლობა, რომ და დაუდასტურონ სახელმწიფოს, რომ ისინი ატარებენ გაკვეთილებს და აკმაყოფილებენ სტანდარტს, რის შედეგადაც, რაც ვთავარია, ისინი შეძლებენ დაწინაურებას და წამყვანი მასწავლებლის სტატუსის მიღებას, რაც არის მაღალი სტატუსი სასკოლო ზოგი ჩამოთავოთ ეს პრაქტიკოსი მასწავლებელი, ვთქვათ, პრაქტიკოსი მასწავლებელი, წამყვანი მასწავლებელი და მენტორი. მენტორი, კი ბატონო. მენტორი არის უმაღლესი, როგორ გადაინაცვლებენ ხო უფრო მაღალ. Ну, პრაქტიკოსი მასწავლებელი არის მასწავლებელი, რომელიც არის მოქმედი მასწავლებელი, მაგრამ მას არ აქვს დადასტურებული ან საგნობრივი კომპეტენცია თავისი, ან ზოგად პროფესიული უნარების მიმართულებით თავისი კომპეტენციები, ან არც ერთი. მაგრამ ისინი არიან მოქმედი მასწავლებლები და სახელმწიფო მათ აძლევს, ასე ვთქვათ, უფლებას, საშუალებას, რომ დაგეგმონ თავიანთი საქმიანობა ისე, რომ რაღაცა გარკვეული დროის განმავლობაში, ნუ არ ვიცი, ხლა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ეს ვადები მოიხსნა და უდასტურონ სახელმწიფოს, ანუ ამ უნიფიცირებული, ასე ვთქვათ, მიდგომით ჩატარებულ ტესტირებებზე აი თავიანთი ცოდნა და უნარები. და ამის შემდეგ ისინი უკვე მოიპოვებენ უფროსი მასწავლებლის სტატუსს. ეხლა უფროს მასწავლებელს შეუძლია შეინარჩუნოს ეს სტატუსი და მხოლოდ ის აქტივობები განახორციელოს, რომელიც მას სჭირდება. ანუ ეს არ არის სავალდებულო ყველასთვის. Gare dakurobis gavla araris saudeblo. Gare dakurobis gavla aris kankutmi karieruli tsinsva motivirebuli, ase vtkvat tsinsvoze orientirebuli sakhalpaso anazghaurebas. Sakhalpaso anazghaurebas da ratkonda pirdapiri dakavshira. Itsit ra ai ubralot eseti azri gamichida akha. Adre ro iqo kholme sabshta periodshot ghia gakvetilebi, rotsat modiodne raga es estrebodnen saministro da. Ai ais sheileba ro aseti paraleli gavablot ak daakhloebi. წელწადში ერთხელ ორჯერ იყო ეს, მე მახსოვს, მე თვითონ მაგდროსკოლაში სწავლობდი და იყო დიდი ზადება. დიახ, მოდიოდნენ ან სამინისტროდან, რაიკომიდანაც კი რამდენჯერმე დაგვესწრენ. ანუ აი შესაძლებელია პარალელის გავლება თუ ეს საერთოდ სხვა რამ არის? ხო, არა, ეს საერთოდ სხვა რაღაც არის. ჯერთი ანუ ეს არ არის ის ღია გაკვეთილის. მოდი დავინახოთ კლიანი პროცესი, ხო? კლიანი პროცესი. სანამ გარე დაკვირვებამდე მასწავლებელი მივა სკოლის შიგნით, თვითონ ის გადის შიდა დაკვირვებას, რომელსაც აკეთებს მხოლოდ სკოლის შეფასების ჯგუფი. შესაბამისად, ის გადის გარკვეულ მომზადებას, ხო, და მოდელირებას ამ გარე დაკვირვებისათვის. ბევრი იყო საუბარი შეფასების ობიექტურობაზე და იმაზე, თუ რამდენად შეგვიძლია ვენდოთ სკოლას და ამ ეტაპზე ფაქტიურად სქემამ ყველაზე დიდი რაც გააკეთა, ნდობის უმაღლეს ხარისხი გამოაცხადა. სკოლის შეფასების ჯგუფი აფასებს ყველა აქტივობას სკოლისას და ის იღებს გადაწყვეტილებას. ამავე დროს იგივე გაკვეთილი, ვინაიდან არის ყველაზე ცენტრალური, ხო, გაკვეთილი ცხოვრობს, ასე ვთქვათ, სკოლა ისა
არის მთავარი ერთეული. შესაბამისად, მოხდა დაბალანსება, როგორც შიდაური დაკვირვება, ასევე ერთი გარე დაკვირვებისაც. გასაგებია, რომ ის არის მხოლოდ წინსვლისათვის, კარიერულის და შეიძლება უფრო სხვა მასწავლებელს არ გააკეთოს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენი მასწავლებლების უმეტესობას ამბიცია ექნება და სურვილიც, რა თქმა უნდა. Это ძალიან კარგია. ძალიან კარგია, რომ განვითარდეს, ასე რომ ეს არის კომპლექსი საგაკვეთილო დაკვირვებების, აი შიდა დაკვირვება, როგორც გარკვეული მოსამზადებელი ეტაპი და მომზადება ამისათვის, შემდეგ გარე დაკვირვება. Თან რას თქვენ ბძანეთ, აი საჩვენებლო გაკვეთილი, ალბათ სიღრმეში რომ შევალთ, აი თუნდაც იგივე იმ ესეთი კრიტიკის ერთ-ერთი მომენტი არის ხუთი გაკვეთილისას თქვა მოთხოვნა. ხო, არის, არის ეს და ესე იგი ეს ხუთი გაკვეთილის განმავლობაში. ანუ ეს არის ის თავისუფლება. სასწავლო წლის განმავლობაში თუ რას ნიშნავს? ეს ერთჯერადი. ეს არის ერთჯერადი, მაგრამ რაზე ელაპარაკეთ? ჩვენ მასწავლებელს ვეუბნებით, რომ შენ შეარჩიე ის ხუთი გაკვეთილი, რომელსაც მიგაჩნია, რომ ყველაზე უკეთესად ამ დროს წარმოჩნდება შენი პროფესიონალიზმი ამ გაკვეთილებზე, ჩვენ ერთ-ერთ გაკვეთილს გარე დამკვირვებლები დაესწრებიან. ანუ მასწავლებელს ეძლევა არჩევანი თვითონ შეარჩიოს გაკვეთილები, თვითონ შეარჩიოს ის თემატიკა, ხო, რომელშიც უნდა წარმოაჩინოს საკუთარი ძლიერი მხარეები. რა შეეხება თვითონ საჩვენებელ გაკვეთილის შედარებას, იცით რა, საჩვენებელი გაკვეთილი თუ მოდით ესე ვთქვით, ნებისმიერი გაკვეთილი საჩვენებელია, ოღონდ ბავშვებს უჩვენებთ ხოლმე ჩვენ მათ, ხო? ეს არ არის, მოდით ესე ვთქვა, ძალიან ბუნებრივი პროცესი. საკმარისი ერთი ადამიანის გაკვეთილზე შემოვიდეს, ხო, გვერდით და დამკვირვებელი და თქვენ გარკვეულ წილად ცდილობთ კარგი შთაბეჭდი, რა თქმა უნდა, ბავშვებს. მოდით ესე ვთქვა, მე მაგალითად ეს რო ცუდი იყოს, ხო, შეიძლება გარკვეულ წილად ჩვენ მაშინ ხელოვნებაზე, თეატრზე, დრამაზე ვარეგოთ. გაკვეთილი გარკვეულად ხელოვნება არის. ამიტომაც მასწავლებელს აქვს საშუალება, როგორც მისთვის უფრო პირობითად რო ვთქვა, შეიძლება ვთქვა, უფრო კომფორტულ შიდა გაკვეთილი დაკვირვების გავლის შედეგად, მერე უკვე გარე, ასე ვთქვა, ინსტიტუციასაც დაუსაბუთოს საკუთარი პროფესიონალიზმი და რასთავარი საკუთარ თავს და მერე ალბათ ვისაუბრებთ, იქ არის საკმაოდ დიდი ნაწილი, ასე ვთქვა, უკუკავშირის, ხო, პოზიტივურის, რა. იმიტომ რომ აქაც თავარია, რომ ესე იგი ეს ნებისმიერი შეფასება სასჯელად კი არ უნდა იყოს აღქმული, არამედ კიდე ერთი საშუალება არის მასწავლებლის პროფესიული განვითარების, საკუთარი საქმიანობის თვითშეფასების და შეფასების და გაუმჯობესების. კი ბატონო, ჩვენ მაშინ აქვე თემასთან ახლოს რო იყოს, ხო, შეიძლება ერთ-ერთი სტატიიდან, რომელიც გამოქვეყნდა, არის ედუჯიზე, ხო? კი, ედუარიშჩიზე. ედუარიშჩიზე. მისი ავტორი გახლავთ ცისანა შერგილაშვილი და მე მინდა ვისარგებლო, თქვა, ამ სტატიით. აქ პედაგოგები არიან, ექსპერტებიც გამოთქვამენ საკუთარ მოსაზრებას და პედაგოგებიც. ჯერჯერობით ეს ახალია, რა თქმა უნდა, შესაძლებელია კარგად არ ვიცნობდეთ თვითონ აი პროცედურებს, რაც უნდა თანდათანობით ეტაპებად ხორციელდება, როგორც ვიცი, ხო, მაგრამ აი ეს ხუთი გაკვეთილი რატო ვახსენე? მე მაინც ვერ გავიგე რა ხუთ გაკვეთილზე ამ შემთხვევაში საუბარი. ერთ-ერთი პედაგოგი წეს სამი მაინც იყოს, ეს გაკვეთილები ხომ მაინც განსაკუთრებული უნდა იყოს. ყოველ გაკვეთილს ხო თავისებური მომზადება ჭირდება. მით უმეტეს სოფლის სკოლებში, სადაც ბევრი ხელის შემცრელი ფაქტორი გვაქვს. შეიძლება ძალიანაც მინდოდეს გაკვეთილი გავამდიდრო საინტერესო აქტივობებით, მაგრამ ამისთვის კლასის პარტი არ მიწყობს ხელს. დაალაგებული მერხევი ძლის ეტევა და მოძრაო აქტივობებზე ლაპარაკი ხომ ზედმეტია. არ გვაქვს კლასში ელექტრო გაყვანილობა, ინტერნეტ კავშირი და კიდევ უამრავი სხვა ხელის შემცრელი ფაქტორია. ნუ ეს ალბათ თვითონ სკოლას ეხება, მაგრამ აი სამი გაკვეთილი, კი ბატონო, აი სამი გაკვეთილი რატომ ებევრება? უბრალოდ ხუთი გაკვეთილი რატომ ებევრება ამ პედაგოგს და რატომ ამბობთ სამი მაინც იყოს? რას ნიშნავს? ესე იგი მე ეს გაკვეთილები წინასწარ მაქვს მომზადებული და თქვენ შეარჩევთ ერთ-ერთს და აი რო წინასწარ მაქვს ეს გაკვეთილები მომზადებული, სად მაქვს ეს განთავსებული? კი ბატონო, რეგისტრაცია უნდა ჩატაროს. მოდით აი ამაზე რაღაცნაირად შევეცდები, რომ ჩემი პოზიცია, ხო, გამოვთქვა. საქმე ის არის, რომ განსაკუთრებული არ უნდა იყოს ეს გაკვეთილები. ეს უნდა იყოს ჩვეულებრივი გაკვეთილები. რომელსაც ის ატარებს. ეს ასე ამბობთ, მაგრამ რეალურად ყველა განსაკუთრებულია. ხო, ანუ ჩემი აზრით არსი არის რაღაც არასწორად დანახული მასწავლებლის მხრიდან. მაგას ვთქვით ჩვენს. ჩვენც ეს არის ის, რასაც უნდა აკეთებდეს მასწავლებელი ყოველდღე. არავინ არ თხოვს მას რაღაცა განსაკუთრებული გაკვეთილის ან სპექტაკლის დადგმას. ეს არის ჩვეულებრივი სასწავლო პროცესი. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ გაკვეთილებს კარგად ვატარებთ და
დაგვიფასეთ. კი ბატონო, დაგიფასეთ. ეხლა რა შეიძლება ამ ხუთ გაკვეთილის გეგმას? აქ ჩანაფიქრი იყო ასეთი, ვთქვათ, თუ კი ერთ გაკვეთილზე გაკეთდებოდა აქცენტი, ამიტომ ნუ ეს გაკვეთილის გეგმებიც არის გულისხმობა რაღაცა ძალიან ბევრი უნდა წეროს. მასწავლებელმა იქ ჩანაწერიც არის წესში, რომ ფორმას დაადგენს მასაუთო პროფესიული განვითარების ერუნცენტი და ეს ფორმა იქნება საკმაოდ მარტივი და არანაირად არ იქნება დაკავშირებული ესეთ რაღაცა დიდ წვალებასთან. ხუთი, რატომ მასწავლებელი ბუნებრივი უფრო თავისუფლად იგრძნობს თავს, თუ კი რაღაც ერთი თემის ფარგლებში წარმოიდგენს მთელ სასწავლო, აი რაღაცა მონაკვეთს თავისი სასწავლო პროცესიდან. ამაზე იყო ლაბარაკი. და თქვა რაღაცა წარმოადგენს, აი როგორ აი ამ პერიოდში, თქვა ამ პერიოდს არჩევს თვითონ, რაც მთავარია და გვთავაზობს ჩვენ. აი ამ პერიოდში, აი როგორ დაამუშავებდა, თქვა რაღაცა, თქვა რაღაცა როგორ ახსნიდა, როგორ მიიტანდა, შემდეგ როგორ შეაჯამებდა და ასე შემდეგ. აი აქედან, აი ამ თემას რო შეკრავს მასწავლებელი და დაახლოებით ხუთ გაკვეთილზე გადაანაწილებს, მისთვისაც ჩვენ ჩავთვალეთ, რომ აი მართლა სპექტაკლები არ დადგას მასწავლებელმა. აი ამ ხუთი გაკვეთილიდან ერთ-ერთს თქვა ჯგუფი აირჩევს, აირჩევს ჯგუფი, რომელიც წინას, რაც მთავარია მასწავლებელს თქვა, როდესაც წინას გაკვეთილო შეხვედრა გამართება. ხო, აი ესეც უნდა ვთქვა, რომ აქ იქნება წინას საგაკვეთილო შეხვედრა. ეს ეტაპები, ეტაპები აუცილებლად მე გაწყვეტი ამას. აი წინა საგაკვეთილო შეხვედრაზე მასწავლებელს აქვს უფლება, რომ ვთქვათ, რაღაც ობიექტური მიზეზების გამო ვთქვათ გაკვეთილის გეგმა შეიცვალა, ვთქვათ რაღაც მოხდა ისეთი, ან ვთქვათ რაღაცა გადაანაცვლა მასწავლებელმა, ეს შეათანხმოს წინასწარ დაკვირვების ჯგუფთან და არ მოყვება ვთქვათ ამას არანაირი გართულება. ანუ მოქნილობა და თავისუფლება არის ამასა. კარგი, ჩვენ ახლა ეტაპებს აუცილებლად და თანდათან მივყვეთ, თუმცა ახლა მსმენელი ყავს, თუ შეიძლება ჩავრთოთ და აქვე სადამ ჩავრთოთ ჩვენ მსმენელს, მინდა რადიო მსმენელებს შევახსენო პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები 240-91-92 ან 240-94-12. მოგესალმებით. ალო. დიახ, ისმენთ. ეთერში ვარ, ქალბატონო. ეთერში ვძანდებით, დიახ. იცით რა, მე გისმენდი, აი ახლა რაღაც ახსაც ჩავეთე, მე არ ვიცი რამდენი ხანს ლაპარაკობს, მაგრამ მე ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. მასწავლებლების კვალიფიკაციაზე ლაპარაკობ, თუ არ მეშლება და რატომ არ ახსენებთ და სხვა დროსაც გამიგია, მსჯელობის დროს წამიკითხია, რომ მასწავლებლის მუშაობის კრიტერიუმი, ნომერი პირველი, ხომ არ იქნება მოსწავლეების ცოდნის დონის განსაზღვრა? რა თქმა უნდა, ქალბატონო, მაგრამ ამას თქვენ არცად არ ამბობთ. იცით, ყველგან გეგმები ასეთი სამი. როგორ არ ამბობთ? როგორ ჩვენ სპეციალურად? ქალბატონო, აი ეხლაც გისმენდით. ახლა ვასალ ქალბატონო, მე მასწავლებელი შემოწმდეს მისი კლასის ცოდნის დონით. ლექსილი ოკავა, არაფერი არ არის. და ეს სხვათაშორის ევროპაში, აი მე არ ვიცი თქვენი რა ურთიერთობა გაქვთ ევროპასთან. კარგი ურთიერთობა გვაქვს. როგორ ხდება მისი, ვისაც ასწავლი და 1 წელი, 2 წელი, 3 წელი რა ცოდნა აქვს? აი ეს არის ყველა საგანში ყველაზე ნამდვილი კრიტერიუმი, სუფთა კრიტერიუმი და მასწავლებლის დაინტერესება და მისი შესაძლებლობა. დიდი მადლობა, ქალბატონო, მე უბრალოდ მინდა მოგახსენოთ, რომ ამჯერად ჩვენ საუბრობთ გარე დაკვირვების წესი უფროსი მასწავლებლების დაწინაურებისთვის. აი ამ თემაზე, თუმცა რაც ვქვებ, ძანეთ ჩვენ წინა გადაცემები, კვლევებით წარმოუდგინეთ ჩვენს მენელს, წარმოუდგინეთ ჩვენს მენელებს, ვისაუბრეთ ექსპერტებთან ერთად, რომ ნამდვილად უნდა იყოს შეფასების, მასწავლებლის შეფასების ერთ-ერთი კრიტერიუმი და არის კიდევ ძალბოთ მოსწავლეების სწავლის დონე და რომ ჯერჯერობით ის არ არის, რა ჩვენ გვინდა, სწორედ ამიტომ ხდება ეს ყოფა. ანუ ჩვენ მე ვეთანხმები ან ქალბატონის მოსაზრებას, ნამდვილად სწორი შენიშნა. უბრალოდ იცით რა არის საქმე, ჩვენ თუ ამას ავიღებთ საზომად ამ ეტაპზე, ძალიან რთული განსასაზღვრი იქნება ეს, ვთქვათ, ჯერ ისეთი ეს ცოტა სხვანაირად ტარდება და არა მხოლოდ გამოცდების შედეგების მიხედვით არის შესაძლებელი მოსწავლეთა დონის განსაზღვრა, არამედ უნდა ტარდებოდეს ინტენსიურად ეროვნული შეფასებები, რომლებიც მუდმივად ტარდება კიდევაც ეროვნული სახელმწიფო, მაგრამ კიდევ უფრო და საერთაშორისო შეფასება აი კვლევებზე ქონდა სახელმწიფოც, დიახ, მაგრამ ძალიან რთული არის ამ ეტაპზე იმის განსაზღვრა, მოსწავლეთა დონე თუნდაც მაღალი არის
კონკრეტულად მასშტაბების დამსახურება თუ სხვა გარე ფაქტორების და ამიტომ ვთქვათ აი ერთადერთ საზომად თუმცა მე ვეთანხმები ამ ქალბატონს თუ კი სისტემა სრულად ესე გამართება როგორც საჭიროა ეს შესაძლებელია და ასეც უნდა იყოს მაგრამ ამ ეტაპზე ხო აი გარდა ამისა დავამატებ თუ შეიძლება ესე იგი ამაზე არავინ არ დავობს ლაპარაკი არის მოსწავლეთა დონის გაზომა როგორ ხდება როდესაც თქვენ აკვირდებით გაკვეთილს თქვენ ზუსტად ქალბატონს შეუძლია კრიტერიუმებსაც გაეცნოს გაკვეთილს თქვენ ზუსტად ამას უყურებთ თქვენ უყურებთ რამდენად ეს ბავშვები აზროვნებენ თუ საზეპირვებს ლაპარაკობენ ხოლო თქვენ უყურებთ ეს ბავშვები რამდენად ჩართული არიან პრობლემატური საკითხების გადაჭრაში თუ უბრალოდ მასწავლებელს რაც მოწონს ხოლო იმ მოსაზრებებს ესე ვთქვათ იძახიან და ხოლო ისითლება მათი მხრიდან სწორედ გამოთქმულ მოსაზრებებად, ხო? ანუ ზუსტადაც რომ გაკვეთილზე დაკვირვება ერთ-ერთი ყველაზე ობიექტური საშუალება არის, რომ შევაფასოთ რეალურად მოსწავლეების დონე. თუ გნებავთ, როდესაც ის მოსწავლეები წინასწარ გარკვეულწილად მომზადებულებიც არიან და იციან, რომ სიტყვაზე აი ერთი კვირის განმავლობაში მათ შეიძლება გაკვეთილზე ასე ვთქვათ დაესწრონ. ამიტომაც ამაზე ორი აზრი არის. აი ეს არის გათვალისწინებული, ვთქვათ თვითონ ეს შეფასება როდესაც მოხდება. ხო, ამიტომ ერთ-ერთი კრიტერიუმი ეს თუნდა იყოს მოსწავლეების ზოდნის დონე, ხო? კრიტერიუმები უკვე დამტკიცებულია და ხელმისაწვდომია გამოქვეყნებულია და გარე გაკვეთილის გარდაიცხოვში კიდე ერთი რამე, ნახეთ, სწავლელიც გველოდებათ. ეხლა არ დაასრულეთ აზრი, დაასრულეთ. არა, უბრალოდ არ დავიწყოთ ერთი რამე რა, რომ ის რომ მაგალითად ჩვენ ვჯელობთ ხოლოდ გამოსაშვები, გამოცდების შედეგებით სკოლებში ესეც თავისთავად ჩვენ ქვეყანაში ჯერჯერობით მანკიერი პრაქტიკა არის. რამეთუ ჩვენ აბსოლუტად არ ვიცით, მაგალითად მესამე, მეოთხე, მეშვიდე კლასელებთან რა ხდება, ხო? ანუ ეროვნული შეფასება ხდება, მაგრამ თუ ჩვენ ვილაპარაკებთ თვითოული მასწავლებლის საქმიანობის შეფასებაზე, ეროვნული შეფასება არ გვაძლევს ყველა 2085 სკოლაში. ანუ ჩვენ ისეთი მექანიზმები გვინდა, რომელიც თვითოულ სკოლაში დაგვანახებს ბავშვების მოსწრების დონეს. მაგრამ ეს სკოლები თუნდა ეს თანაბარ დონეზე უნდა იყოს, მაშინ ეს სკოლები ზედგვათ ხემე წეგან წავიკითხე მასო პედაგოგის კომენტარი და თუ კი არ არის მართლა სკოლაში ასეთი საშუალება. სკოლები არის, არ იქნებიან თანაბარ დონეზე, აქ ზუსტად მაგაშია საქმე, რომ თვითოული ბავშვი თავის გზას გადის და ამიტომ შესაბამისად თვითოული ბავშვი მისი მიღწევების დონიდანაც არის შესაძლებელი. ჩვენსმენელი ხავს, მოგესალმებით. გამარჯობა, თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობა. მე ესეთი კითხვა მაქვს. კი, კარგია, რომ შემოწუდეს მასშტაბების ცოდნის დონე, თუ რა ცოდნის მატარებელია პედაგოგი, მაგრამ ამაზე მთავარი არის შემოწუდეს ამ ცოდნის გადაცემის დონე ინტერესიდან გამომდინარე, იმიტომ რომ შეიძლება მასშტაბები საერთოდ შედევრი იყოს და ვუნდერკინდი, მაგრამ მას გადაცემის და ინტერესის დონე არ კონდეს მოსწავლეებთან მიმართებაში და ის საწრაფეს ხოლმე ხოლოს ყველაფერს თავისი სწავლის დონიდან გამომდინარე და ვეზ საწრაფეს ურთიერთობას მასზე ბევრად დაბალი განუვითარებელი მოსწავლეებთან მიმართებაში და ეს კრიტერიუმი როგორ განისაზღვრება მა მაინტერესებს ვინ აფასებს მასშტაბების ცოდნის გადაცემის დონეს რა სტანდარტები არსებობს ამას მიმართებაში და აი მოსწავლეების სწავლების დონე აი როგორ შეიძლება დღევანდელ დღეს ჩვენ გავსაზროთ როცა ვართ მწავე სოციალურ ეკონომიკურ სიტუაციაში ექიმები იძახიან რომ ა ვიტამინოზის გამო არსებულ სიტუაციაში ძალიან რთული ხდება მოსწავლეებისთვის საგნების სწავლა გარდა იმ მსხვილი ბიზნესმენების და პოლიტიკოსების და კანონმდებლობისა, რომლებიც ხელისუფლებაში არ მოკალათებული და პრემიებზე დანამტებს უარცაც ძახიან და პლუს ამას შეიძლება ბავშვი არც უსმინდეს გაკვეთილს და ერთობოდეს მაგალითად მობილურით, მაგრამ სახში ყავდეს დაქირავებული რეპეტიტორი. აი როგორ განისაზღვრება მოსწავლის ცოდნის დონე მასშტაბებისგან მინიჭებული ხერხის საშუალებით, იმიტომ რომ ახო რამდენიმე ვარიანტი გვაქვს. ა ვიტამინოზი, ცუდი სოციალური პირობები და სპეციალური მომზადება რეპეტიტორის მეშვეობით, რომელმაც შეიძლება პედაგოგზე მეტი ასწავლოს. აი ესეთ გვადლობ ძარისთვის, გვადლობ ძარისთვის. დიახ.
ჩვენ სტუმრებს თხოვოთ კომენტარი. Ну, რაღაცა ისეთი კომპლექსური პრობლემა, საკითხი, რაღაცა ისეთი პრობლემები წარმოაჩინა და სხვათა შორის ძალიან ისეთი ობიექტური იყო მისი მოსაზრებები. ეხლა რა შეიძლება პირველ ნაწილს ვფიქრობ, რომ ეს სწორედ ის არის, რითაც ჩვენ დავიწყეთ ეს გადაცემა. რაზე საუბრითაც ჩვენ დავიწყეთ, კერძოდ ის, რომ ერთია რომ მასწავლებელმა იცის თეორიული ცოდნა აქვს და მეორეა როგორ ამყარებს ის და ეს როგორ იზომებაო. აი სწორედ ეს იზომება გარე დაკვირვებით და შიდა დაკვირვებითაც, რა თქმა უნდა, სკოლის დონეზე და სახელმწიფო დონეზე და აი უფრო დავაკონკრეტებთ მაშინ რითი ფასდება მასწავლები და მოკლედ ჩამოვთვლი იმ კრიტერიუმებს, ხო? ერთი ეს არის ფასდება ერთი მსხვილი მიმართულება გარე დაკვირვების, ესე რომ შიდა დაკვირვებისასაც, ეს არის როგორ სასწავლო გარემოს ქმნის მასწავლებელი გაკვეთილზე. მეორე არის უშუალოდ სწავლების პროცესი და აქ არის სწორედ მოსწავლეებთან კომუნიკაციის კომპონენტი, რომელიც მოიცავს თავის მხრივ როგორ გადასცემს ის შინაარს მოსწავლეებს და როგორ თქვათ გეგმას ამ აქტივობებს და აწვდის შესაბამის ინსტრუქციებს, ასევე რა სწავლების სტრატეგიებს იყენებს და რამდენად ადეკვატურად იყენებს ამ სტრატეგიებს, რამდენად უზრუნველყოფს ის მოსწავლეთა ჩართვას საგაკვეთილო პროცესში და მათი მოტივაციის ასე თქვათ ამაღლებას და როგორ იყენებს ის, რამდენად ეფექტურად იყენებს შეფასებას. შეფასებაში არ იგულისხმება მხოლოდ განსაზღვრელი არამედ აი სწორედ აი ეს უკუკავშირი და განვითარებელი შეფასება. ასე რომ, რაც ბატონმა ბრძანა, სწორედ აი ამის შეფასების საშუალებას იძლევა ესეთი ცოცხალ გაკვეთილზე დაკვირვება. ჩვენს პანელი ყავს კიდევ გისმენთ. ქალბატონებო, უკაცრავად მე პირველმა რომ დავრეკე ის გელოდა, ვიღაც ბატონი რომ შემოვიდა ეხლა იმაში. მე ის კი არ მეთქვია რომ ზოგადადა ის კლასი წლის ბოლოს მასწავლებლის ნამუშევარი კლასში რომ შემოწდეს, არა ზოგადად რაღაცა ეს აბსურდები რო ატე დილეტანტებს რო აწუხებთ, ეს არა. აი თქვა სასწავლო წელი დამთავრდა და მასწავლებელმა როგორ იმუშავა წლის ბოლოს ჩატარდეს თქვათ მეორე კლასში, მეხუთე კლასში, მეშვიდე კლასში, ეს რატომ არის შეუძლებელი? ვიღაცა აბსურდი დილეტანტი რო ლაპარაკობს, ყველა მხარ შეიძლება განაცხადოს. რა დავიცვათ ეთიკის? არა, იმ ბატონზე ისაუბრო, მე მგონი, მაგრამ ყველა დავიცვათ თუ შეიძლება ეთიკის. არა, იცით რა, როგორ შეიძლება ასეთი დილეტანტური რაღაცი მე ლაპარაკობს? არა, არა, მან თავისი მოსაზრება გააგვიზიარა ქალბატონო, თქვენ მოსაზრებას გვიზიარებ. ჯერთი დიდი მადლობა, ჩვენ ყველა მსმენელი ძალიან გვიყვარს და მადლობთ ზარისთვის ზოგადად, თუმცა ალბათ იგულისხმა ეს გამოცდები, ხო, რაც უნდა შეიძლება ჩატარდეს სხვადასხვა კლასში. ახლა მე მინდა კითხოთ, ეს არის მხოლოდ ჩვენ რაზეც საუბრობთ? ეს ან იგულისხმა გამოცდები მოსწავლეთა დონის, ცოდნის დონის, ვთქვათ, მე როგორც გავიდე ხა, ასე იგი რა, როგორ უნდა წავიდე საქმე, ვიღაც მოვიდეს და მისი მოსწავლეები გამოკითხოს? ანუ რას ვთავაზობ? ხო, ნუ ასე ერთმა სკოლამ რომ მეორე გამოკითხოს. მე მაინც ესე ვფიქრობ. გამოცდები ჩატარდეს ყოველი კლასის ბოლოს, რაც სულა დავშვებელი. ინა, მე ვფიქრობ რა არის ხა, ნუ ჩემის აზრით ქალბატონი საკუთარი იგივე ცხოვრებისეული გამოცდილებიდან როგორც იყო სასწავლო პროცესი აწყობილი, ზედაც ეს იყო საკონტროლო წერები, ეს იყო შემაჯამებელი წერები, რომელიც დღესაც დადება. ჩვენ გვაქვს შედეგები, დღევანდელ დღესაც ყველა სკოლაში სავალდებულოც კი არის მათი გაანალიზება, აღმოჩენა გარკვეული პრობლემების, დაგეგმა მომავალ სასწავლო წელიწად იმ სუს წერტილებში, რაც კლასში მოჩანს ბავშვებზე და გააკეთა. მე ვფიქრობ, მე მაინც ისევ სხვაგან წავიყვანდი, თუნდაც იმ წინა ბატონის კითხვას, ხო, ის საუბრობდა სხვადასხვა ფაქტორებზე, რაც ბავშვებზე მოქმედებს. სწორედ საუბრობდა. დღევანდელი ჩვენი ეროვნული სასწავლო გეგმის ერთ-ერთი მთავარი კონცეფცია, იგივე რაც ჩვენი დიმიტრი უზნაძის კონცეფცია იყო, ეს იყო, რომ სასწავლო პროცესი უნდა იყოს ორიენტირებული თითოეულ ბავშვზე. ბავშვები არიან სხვადასხვანაირები, მართლაც და სხვადასხვა სოციალური ჯგუფები არის. მართლაც და ზოგიერთი ბავშვს აქვს ჯანმრთელობის პრობლემა და შეიძლება წესიერად არ იყოს. ზოგი უფრო ინჭერია, ზოგი ნაკლებად იჭერს. ზუსტად ამაშია საქმე. სწორედ სხვადასხვა შეხედულებით ჩვენ სტანდარტიზებულად მიუდგებით შეფასებებს, თუმცა ეს ინსტრუმენტები ისედაც გვაქვს სკოლებში, საკონტროლოების, ტესტების და გამოსაშვები გამოცდების თუ გნებოთ ქათის და სხვა მის საშუალებით. სწორედ აქ შემოდის მეორე მხარე, ანუ ივსება მხარე შევსების, რომ ჩვენ დავინახოთ ცოცხალი პროცესი, ხო? ჩვენ დავინახოთ რა ხდება გაკვეთილზე, როგორ იქცევა ბავშვი. ანუ
ანუ მნიშვნელოვანია რომ სპენდელებმა ასევე და დაფიქრდნენ იმაზეც რომ გაკვეთილზე დაკვირვების დროს მარტო მასწავლებლის საქციელი კი არის ზობება. აი ეს არის მნიშვნელოვანი. მოსწავლის საქციელში ჩანს რამდენად მასწავლებელი კარგი პროფესიონალი არის. და თუ თქვენ ნახავთ იგი აი მაგალითად ძალიან საინტერესო დოკუმენტი არის ქემის ფარგლებში მასწავლებლის თვითშეფასების კითხვარი, რომლის ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი როცა მასწავლებელი საკუთარ საქმიანობას აფასებს არის იქ ჩამოთვლილი მოსწავლეთა ქცევა, როგორიც ჩვენ გვინდა დავინახოთ კლასში. თუ ჩვენ ხედავთ, რომ კლასში ბავშვები ურთიერთპაწივის სემით უსმენენ ერთმანეთის მოსაზრებას, აცლიან ერთმანეთს, ეხმარებან ერთმანეთს, როდესაც მაგალითად თანამშრომლობის ჯგუფში ერთად მუშაობენ რაღაცა პრობლემაზე, ჩვენ ზუსტად ამითი დავინახავთ, რომ მასწავლებლის საქმიანობა იყოს შედეგიანი. რამე თუ ეს უნარები ბავშვებს საერთოდ არ მიიღო. ბევრი ასეთი პედაგოგი ყავს, უნდა თქვა, აუცილებლად ჩვენ ორი მსვენელი გველოდება. მოგესალმებით. გამარჯობა. ეთერში ვწანდებით, თუ შეიძლება. ეს თქვენ ახლა საუბრობთ შეფასების კრიტერიუმებზე, შეფასების და საკონტროლოებზე. ჯერ ერთი ვიცი, რომ ნამდვილად ну, в общем, конечно, ყველა საგანში და ყველა სკოლაში არ ხდება ამ შეცდომების გასწორებას, რომ ეძახოთ. ეს ნამდვილად ისეთი მეთოდია, რაც ბავშვს რაღაცა უფრო მეტ შეცდეს, ვიდრე აი რაღაც ნიშანი, რომ მე გამოუცხადო. მეორე იქით არის, არც ერთ სკოლაში ხა მე რაც ვიცი, ეს ნიშნების ფურცლები საერთოდ ოფიციალურ კერებს შეიძლება უნდა მიხვიდე სათითაოდ მშობელი და ამოწერო შენი შვილის ვთქვათ ეს რა ქვია ნიშნები. არც კრებები ტარდება, ან თუ ტარდება არასოდეს არ გეტყვიან რომ სხვას არ ეწყინოს თუ რაღაცა შენ შვილზე კარგს, ან ცუდს რო არის ხა შენ არ გეწყინოს. რაღაც უცნაური მიმართება არის, ეს ვერ გავიგე. ჩვენ დროს ყველას ყველაფერს ეუბნებოდნენ, ოროსანსაც ეუბნებოდნენ, ოროს ნიშნობას, ხუთოს ნიშნობასთან ერთად და არავის არაფერი არ წენიათ. ეს რაღაც ძალიან ზედმეტი კომპლექსები ხო არ არის და მაინტერესებს აი ეს რატომ აღარ იგდება ნიშნების ფურცელი. ოღონ არ მითხრათ, რომ ხა სადღაც სკოლებში ეს არის. ძირითადად არ არის. მე სახელმწიფო სკოლებს, საჯარო სკოლებს გულით. დიდი მადლობა ზარისთვის და მეორე მსმენელია სანამ ვუპასუხებთ. გისმენდია? გამარჯობა. გამარჯობა. საინტერესო საკითხი წამოჭერი და მე უკვე ხანში შესული ადამიანი ვარ და მინდა ერთი შეკითხვა, ძალიან მაინტერესებს. მე რომ სკოლაში ვსწავლობდი, საბჭოთა კავშირის დროს იყო, ყოველ წელს ყველა საგანში ვაბარებდით გამოცდას. წლის ბოლოს იბეჭდებოდა ბილეთები, 35 ბილეთი ყველა საგანში და ამ ბილეთის მომზადება და გამეორება ჩვენ ვიწყებდით აპრილიდან, იმიტომ რომ აპრილში უკვე ბილეთები მზად იყო. და მთელი თვის განმავლობაში ჩვენ ამ ბილეთს ხელმეორედ ვიმეორებდით იმას, რაც ვისწავლეთ. გამოცდებს ჰქონდა შესანიშნავი შედეგი. აი რატომ მოიშალა ეს გამოცდები, თუ შეგიძლია დამიხსენეთ რა? დიდი მადლობა ორივე მსმენელს, ვუპასუხოთ თუ შეიძლება. საკუთარი მოსაზრება გაგვიზიარეს. აი შემიძლია მაშინ მოდი მე პირველ მსმენელს ვუპასუხებ. მე არ ვიცი რატომ მოიშალა. ხო, არა, მე შემიძლია დავიწყოთ ნიშნებთან დაკავშირებით. მე მინდა იმედი გავუცროო პირველ მსმენელს და უთხრა, როგორც ასევე მონაწილემ ჩვენი სკოლების ავტორიზაციის პროცესის, დიახაც მადლობა ღმერთს, რომ საქართველოს სკოლების უმრავლესობაში მე ვიტყოდი და ჩემი შვილიც მე7 კლასში სწავლობს და მე ყოველი სემესტრის ბოლოს მომდის ნიშნების ფურცელი. სხვათა შორის თუ რომელიმე სკოლაში ეს არ ხდება, ეს ძალიან შემაშფოთებელი არის. ეგრე ბევრ სკოლაში არ ხდება, რადგან თქვა ქალბატონი. თუ დაგვიკავშირდება ქალბატონი და გვეტყვის, ანუ სად არის ესეთი სკოლა, სადაც სემესტრის ბოლოს მშობელი, მე ხშირად ისეც კი მომისმენია ზოგჯერ მასწავლებლებისაგან ჩივილი, რომ მშობლები ვერ იცლიან დაინტერესდეს ბავშვების შედეგებით, ხო? პირიქით, რაც უფრო მშობელი უფრო აქტიურია, მეორე არის. ზოგან ელექტრონულად ხდება, მე არ ვიცი ახლა საჯარო სკოლაში. ზოგან ელექტრონული პოსტით არის. დაბათო არა, მაგრამ ანუ მე ვლაპარაკობ დიდ ქალაქებში, მაგრამ სოფლებშიც კი, ანუ არა მარტო ნიშნების, არამედ თითოეულ ეროვნულ სასწავლო გეგმის მიხედვით, ხო, და ზუსტად ამას ამოწმებს ავტორიზაციაც, აკრედიტაციაც, არ ვიცი მე შემოწმებაც, შიდა აუდიტიც, რომ განმავითარებელი შეფასებაც კი უნდა იყოს. მარტო ციფრი კი არ უნდა იყოს ბავშვის, არამედ მისი გარკვეული დახასიათებაც კი უნდა იყოს ყოველი წლის ბოლოს, რომ ჩვენ ვიცოდეთ რა უნარები განვითარდა და რა არ უნარები. რაც შეეხება გამოცდების მოშლას, მოიც ესე გეტყვით, გამოცდები არსად არ გამქრალა, გადაიქცა ის ეგრეთ წოდებულ ტესტებად, ასე ვთქვათ, ხო?
და რაც თავარია, ჩვენ გვაქვს ეროვნული გამოცდები, ჩვენ გვაქვს ქართის გამოცდები, თუმცა პირადად ჩემ სუბიექტურ ასვიტყვი და ამას უამრავი კვლევა ადასტურებს, გამოცდები სწავლების ხარისხის მაჩვენებელი არ არის. ჩვენ ვიცით უამრავი და საკუთარ თავზეც მე მგონი გამოგვიცდია, გამოცდების შემდეგ ცოდნა რომ არჩება ხომ ხშირად ბავშვი, იმ შემთხვევებსაც ჩვენ ხომ რაღაცას ხონდა შემოწდეს ეს ცოდნა მაგაში. ხო, თამაშია საკვირო სკოლა. აი უნიფიცირებული გამოცდა ხომ უნდა მოხდეს ცოდნის, ცოდნის გამოყენების პროცესი უნდა მოხდეს და ზუსტად ეს არის მრავალ ეტაპიანი პროცესი შემოწმების და არა ერთჯერადი მომზადება საკითხების და მეორე ჩაბარება ერთ დღეს და შემდეგ წელიწადს უკვე ყველაფრის დაიწყება გამოცდის შემდეგ. პირიქით, ჩვენ რაც უფრო მეტ დაკვირვება სასწავლო პროცესზე განვავითარებთ, არა მარტო აი ამ გარეს ერთს და შეფასებას ამს, არამედ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ მივახცევთ ისეთ დროს, როდესაც მასწავლებელს მთელი წლის განმავლობაში გარკვეულწილად დავაკვირდებით მის საქმიანობას და პირველ რიგში მისი მოსწავლეების ცოდნას და მოსწავლეების საქმიანობას. იმიტომ რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი კრიტერიუმი მასწავლებლის პროფესიონალიზმის. გასაგებია, ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ჩვენს თემას, იმიტომ რომ ვერ ამოვწურავთ იმდენია, იქ სასაუბრო, აი წამყვანი მასწავლებლის სტატუსის მოსაპოვებლად საჭირო კრედიტქულებიდან მოპოვებული თუ აქვს არანაკლებ 13 კრედიტქულა, ამაზეა საუბარი, ჩვენ რაზეც ვამბობთ გარდაკვირვებით. უფროსი მასწავლებლის სტატუსი მინიჭებულია დოქტორის ან მასთან გათანაბრებული აკადემიური ხარისხის მოპოვების შედეგად განათლების მიმართულებით ან იმ დარგში სპეციალობაში რომლის შესაბამის საგანსაც ასწავლის ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულება, ხო? აი ასეთ მასწავლებელს შეუძლია ვთქვათ რეგისტრაციაში მონაწილეობის მიღება და ჩვენ აუცილებლად და ვთქვათ რომ ეს ჯერთი არ არის სავალდებულო როგორც უკვე აღნიშნეთ ყველა მასწავლებლისთვის და ასე ნუ გაგვიგებენ, უბრალოდ ეს არის იმ მასწავლებლებისთვის, ვისაც სურს რაღაც უფრო მაღალ საფეხურზე ავიდეს და მოდით ეტაპებს იყვეთ მაშინ, ესე იგი იწება რეგისტრაცია. არის ძალიან ბევრი ვთქვათ უარყოფითი გამოხმაურება თანხასთან დაკავშირებით, ხომ? აი ესეც განმარტოთ, რომ მართალია პირველ წელს მე მგონი რეგისტრაცია პირველად უბრალოდ პირველად რეგისტრაცია არის უფასო, მაგრამ შემდეგ არის რაღაცა გარკვეული და ღერაში. რეგისტრაცია პირველი არის უფასო. ყველა. მოდი განმარტოთ ზუსტად, იმიტომ რომ მე ბევრი პედაგოგის ის წავიკითხე აზრი ამასთან დაკავშირებით და ცოტა არ იყოს რაღაცა აი რაღაც გაუგებრობა შეიქმნა ამასთან დაკავშირებით. ბატონო კახა. და უზრუნველესთან ხო? იცით რა, თვითონ გარე დაკვირვების პროცესი, რომელშიც მონაწილეობს შეფასების ჯგუფის ორი წარმომადგენელი, საკმაოდ ძვირადღირებული პროცესი არის, იმიტომ რომ ესე იგი თქვენ უზრუნველყოფთ ჩასვლას, თქვენ უზრუნველყოფთ ამ ადამიანების ესე იგი ერთ ადგილზე ესე რა ქვია, მიყვანას, არ დავიწყოთ რომ ჩვენ გვყავს დაახლოებით რიგში, ანუ უფროსი მასწავლებელი ხო, დღეს გვყავს დაახლოებით 20000-მდე. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პრაქტიკოსი მასწავლებლებიც ასევე გადაინაცვლებენ, ასე ვთქვათ, უფროსი მასწავლებლებს და სხვა. ჩვენ ლაპარაკობთ 60000 მასწავლებლიან სისტემაზე, წარმოიდგინეთ. ესე იგი, უახლოეს პერიოდში ჩვენ მოგვიწევს დაახლოებით 40000 მასწავლებლის გაკვეთილზე დაკვირვების ჩატარება. შესაბამისად, პირველი დაკვირვება არის უფასო, მაგრამ როდესაც მასწავლებელი წარმატებით მას ვერ გაივლის და მას აქვს სურვილი, რომ შემდეგ მეორე წელიწად ისევ თავიდან გაიაროს, ჩემის აზრით აბსოლუტურად და ბუნებრივია გარკვეული გადასახადი შემოვიდეს, ეს ჩვეულებრივი პრაქტიკა არის, არის ქვეყნები სადაც ის პირველიც, ნუ მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენთან შეუძლებელია, იმიტომ რომ ძიმე სოციალური ფონე გვაქვს, მაგრამ მეორე და მესამე დაკვირვებაზე რო იყოს მოსაკრებელი თვითონ ამ პროცესის ძვირადღირებულებიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ ძალიან რაციონალური წესი არის. თუმცა ალბათ, რა ვიცი, თუ სახელმწიფო გადაწყვეტავს და გამონახავს თანხებს, შესაძლებელია ესეც ასე ვთქვათ უფასო გახადოს ძალიანო წესი. აი ზუსტად ამასაც დაკავშირებით, ახლა მე მინდა სვენელი კი გველოდება, მაგრამ თქვა, თუ ვერ დავაკმაყოფილებ, ერთ-ერთი კომენტარია, თქვა ასეთი პედაგოგის შეკითხვა. წამყვანის კრიტერიუმებს ჩამოპრაქტიკოსდები, პრაქტიკანტები, თო ცოტა იუმორით. ხო, გვექნება თუ არა უფროსობის მოპოვების უფლება და გვაქვს თუ გვექნება როგორ? ანუ აქ არის საუბარი ალბათ სტატუსის შენარჩუნებაზე. შენარჩუნებს უფროსის სტატუსი. შენარჩუნებს სტატუსი. შენარჩუნებისათვის მას ჭირდება ხოლმე. კრედიტქულა უნდა
კონდეს, რომელიც შესანარჩუნებლად ჭირდება 3 წლის განმავლობაში და ხო, კიდევ არის ასეთი ტიპის შეკითხვა, გასაგებია. მე მგონია, რომ პროფესორ მასწავლებელს გაუჭირდეს ამ 13 კრედიტის. არა, ხო, უფროს მასწავლებელს, დოქტორს 13 კრედიტის დაგროვების გარეშე შეუძლია თუ არა გარე დააკვირვებაზე განაცხადის გაკეთება. შეუძლია. ხო, აი ეს დოქტორი რამდენი ყავს თქვა მასწავლებლები, აღრიცხული არის ეს ბატონო კახა. დაახლოებით 200. კი, დაახლოებით 200-300-მდე არის, მე მგონი. და უფროსი რამდენი? დიდი რაოდენობა არ ყავს და ზუსტად მათ შორის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სურვილი განათლების სისტემის სწავლების ხარისხის გაზრდის არის, რომ უფრო და უფრო მეტი მათ შორის აკადემიური მაღალი აკადემიური ვიზიტო ცასო მასე უკვე პროცესში. ახლა მსმენელს მოგუსმინოთ. მოგესალმებით. გამარჯობა. დღემშვიდობისა. დღემშვიდობის. უკაცრავად. და დღემშვიდობის, დიახ. ბავშვები, ჩვენი მოხუცებულობა, მათი სწორი აღზრდა, ჩვენი ბედნიერი მოხუცებულობა, ცუდი აღზრდა კი მომავალი მწუხარება. ამიტომ საშკოლო პროგრამა უნდა ითვალისწინებდეს ჯანსაღი ცხოვრების წესი. განათლებული მომავალი თაობის აღზრდას, რაც მე არ მომისმენია. თუ პროგრამა არ იქნება წინასწარ შედგენილი, ძალიან მაინტერესებს. მასწავლებელი აუცილებლად უნდა იყოს ერუდირებული, დახვეწილი და განსწავლული საერთოდ, მაგრამ განსაკუთრებით იმ საგანში, რომელსაც ასწავლის. მე მინდა პასუხი, რომ რას ვასწავლით, როგორი პროგრამა შედგენილი. მაგ თემაზე აუცილებლად ვისაუბრებთ ქალბატონ მომდევნო გადაცემებში, თუმცა დღეს ცოტა დრო გრჩება ამ გარდაკვირვების წესთან დაკავშირებით და თუკი თქვენ გსურთ გააეცით პასუხი ბატონო კახა ქალბატონმა, ისურვა ქალბატონმა, ჩვენ მსმენელმა. Ну, ეს პროგრამები არსებობს შედგენილია, ხელმისაწვდომია, ყველა შეუძლია გაეცნოს და წაიკითხოს და თუ რა ვიცი რაიმე ხარვეს აღმოაჩენს ისეც, რომელიც საფუძველზე შეიძლება ითქვას, რომ არ უწყობს ხელს განსწავლული და ჯანსაღი ადამიანის აღზრდას, ეს სხვა საკითხია, მაგრამ პროგრამები არის ძალიან ისწავლოს თავისი აზრის ღიად გამოთქვას ამ შემთხვევაში. ჩვენ მომავალ გადაცემას მაგალითად გეგმავთ, რომ სახელმძღვანელოებს დაუთმოთ და იქ რომელსაც გარკვეულწილად შევეხებით, მაგრამ ახლა დაუბრუნდებით ჩვენი კი ვრცელი თემა, ერთ-ერთი გადაცემა იქნება მომავალშიც ალბათ დაუბრუნდებით. ახლა მაინც გარდაკვირვების შემფასებელების შესახებ ვისაუბროთ, თუ შეიძლება. აი ეტაპებით რო ჩამოთვალოთ, რა ეტაპებია ეს, რამდენჯერმე ეს რეგისტრაცია, შემდეგ რა ხდება? შემდეგ რეგისტრაციას, როდესაც გაივლის მასწავლებელი, უკვე ცენტრთან შეთანხმებით, ну რაღაცა დაადგინდება ის პერიოდი, ანუ ისინი შეთანხმდებიან რა პერიოდში განხორციელდება მასზე დაკვირვება და მასწავლებლის ვალდებულება სწორედ ამ ხუთი გაკვეთილის გეგმის გამოყენება, წარდგენა, რომელიც ამ პერიოდს, ეხა ეს სხვადასხვა იქნება სხვადასხვა საგნის მასწავლებლისთვის ეს პერიოდი. მოგეხსენება სხვადასხვა ინტენსივობით ისწავლება, ხო? თქვათ, ქართულის და მათემატიკის მასწავლებელს ერთკვირიანი პერიოდი ექნება, სხვა საგნების მასწავლებლებს ორი და ასე შემდეგ. აი შემდეგ უკვე უშუალოდ იწყება, ესე იგი, ცენტრი წინადღით ატყობინებს სკოლას, რესურს ცენტრს და თავად მასწავლებელს ელექტრონულად, რომ მეორე დღეს ასე იგი შემფასებელთა ჯგუფი შევამის გაკვეთილზე და შემდეგ აი საგაკვეთილო დაკვირვება. აი საგაკვეთილო დაკვირვება შედგება შემდეგი ეტაპებისგან. ერთი, ეს არის წინა საგაკვეთილო შეხვედრა, რომელიც იმართება უშუალოდ გაკვეთილის წინ. შემდეგ გაკვეთილზე დაკვირვება, სადაც შემფასებელთა ჯგუფი ესწრება დაფასებს გაკვეთილს, ასევე შესაძლებელია და უფლება აქვს, რომ გაკვეთილს დაესწროს ამავე სკოლის, აი ამ მასწავლებლის ფასილიტატორი შიგნით სკოლიდან და ასევე რესურს ცენტრი წარმომადგენელი. ამის უფლება აქვთ და სურვილი შემთხვევაში შეუძლია და მაგრამ მათ არა აქვთ შემფასებლის ფუნქცია. შემდეგ არის გაკვეთილი შემდგომი. შემდეგ არის გაკვეთილი შემდგომი, შეხვედრა და განხილვა, შეჯამება, უკავშირი, განმავითარებელი შეფასება და ასე შემდეგ და უკვე შემდეგ დამკვირვებელთა ჯგუფი აფასებს. ა და აფასების შეფასების შემდეგ არის ასევე აპელაცია. აი, როდესაც შედეგები იქნება ცნობილი, მას უკვე ექნება უფლება, რომ ქულა გაასაჩი. ქულა გაასაჩი. ეხლა მსმენელი ყავს.
მოგესალმებით. სამწუხაროდ გაითიშა. კარგი, აი ამ თემასთან დაკავშირებით მაშინ არის ასეთი შეკითხვა, ვინ იქნება გარედაკვირვების შემფასებელი, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, კონკურსის წესით შეირჩევა თუ არა და ანაზღაურებადია თუ არა. აი საინტერესოა მართლაც, როგორ იქნება ეს ჯგუფები და ალბათ მათ მომზადებაც ესაჭიროებათ, ხო, იმისთვის გარკვეულად, დიახ. ხო, ანუ შემგესებელი ისე ჩვენ ყავს ჯგუფში ორი წევრი. ერთი არის გარედამკვირვებელი, რომლის შეფასების, ასე იგი, ვინ შეიძლება იყოს ეს ადამიანი? ეს ადამიანი შეიძლება იყოს ან მინიმუმ მუშაობის სამწლიანი გამოცდილების მქონე პროფესიონალი მასწავლებელი, რომელსაც კონკურსის წესით გამოცხადება. აი, როდესაც კონკურსი გამოცხადება, ხო, აუცილებლად მომწანდებით და ვისაუბრებთ ამ თემაზე კიდევ, იმიტომ მართლაც საინტერესოა, როგორ შეარჩევთ ამ ჯგუფის წევრებს. დიახ, აი სამი კატეგორია, ისე ერთი თქვი, ეს არის სამწლიანი გამოცდილება და პრაქტიკოსი, ასე ვთქვათ, გამოცდილი, ასე ვთქვათ, მასწავლებელი. შემდეგ ეს არის პროფესიული ან უმაღლესი საგამათლებლო დაწესებულებაში ასევე სასწავლო პროცესის წარმართვის გამოცდილება რო აქვს, ისეთი პიროვნება გამოცდილი და ასევე შესაძლებელია იყოს წამყვანი მასწავლებლის სტატუსის მქონე მასწავლებელი, რომელიც უკვე აქვს, უკვე ასე ვთქვათ, წამყვანი მასწავლებელი და მენტორის სტატუსი რო აქვს მასწავლებას. ეს არის ჯგუფის ერთი, ასე ვთქვათ, წევრი. მეორე წევრი არის ძალიან საინტერესო, ეს არის სკოლიდან მოწვეული ფასილიტატორი, რომელიც ამ სკოლის ფასილიტატორი არ უნდა იყოს და შესაბამისად ჩვენ სხვა სკოლიდან უნდა იყოს მოწვეული ფასილიტატორი, რომელიც ასევე დაესწრება. აი ეს არის ორი ადამიანი. რა თქმა უნდა, ყველა ეს ადამიანები და ესეც კიდე უზარმაზარი სამუშაო მიმდინარეობს, ეხლა უკვე ჩვენ ამ პროცესში ვართ, ამ ადამიანების ერთისხრივ შერჩევის და შემდეგ მათი მომზადების. ეს უწყვეტი პროცესი იქნება, ეს არ არის ერთჯერადი, ასე ვთქვათ, პროცესი და გაუთავებელ დახვეწას თქვენ საჭიროებს. ამიტომაც პირველი წელი კანონში წერია, რომ პილოტირების, ასე იგი, რეჟიმში იქნება, იმიტომ რომ ჩვენ მოგვეცეს საშუალება დავინახოთ, თუ დავინახოთ გარკვეულ პრობლემებს, რომ ისინი ადაპტირდეს ჩვენი რეალობისადმი და უფრო დაიხვეწოს, ასე ვთქვათ, ეს სუ ყველაფერი. შესაბამისად, აი ამ დიდი მომზადების შემდეგ და ფასილიტატორზე, აუცილებლად, ნდობის საკითხი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილ და დაკვირვების დროს. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი პროფესიონალი მოამზადოთ, მაგრამ მასწავლებელთა საზოგადოებაც უნდა ენდობოდეს სხვა ადამიანებს. ამიტომაც იყო მაგალითად ეს მოსაზრება ფასილიტატორის შემოყვანის აუცილებლად სასწავლო პროცესიდან და არა ვთქვათ მანდამაინც გვერდიდან მოწვეული, თუნდაც შესანიშნავად მომზადებული პროფესიონალის, რომელიც შეიძლება დღეს არც კი არის ვთქვათ მასწავლებელი, მაგრამ აქვს მასწავლებლის გამოცდილება. ერთ დავაზუსტებ, აი ეს მასწავლებელი ამ ეტაპზე არ უნდა იყოს მასწავლებელი, მას უნდა კონდეს გამოცდილება, აი კახამ რო თქვა სამწლიანი გამოცდილება, მინიმუმ სამწლიანი. ანუ ამ გარედამკვირვებელი. ეს რა რიცხვია? მაგრამ ჩვენ ყავს ფასილიტატორიც, რომელიც ამ ეტაპზე მასწავლებელია. ამ ეტაპზე მასწავლებელი, ანუ ერთი, რომელსაც შესაძლებელია და სასურველია, რომ კონდეს გამოცდილება, რა თქმა უნდა, ან სკოლაში, ან იყოს მოქმედი უმაღლეს სასწავლებელში, უმაღლეს სასწავლებლის პროფესორი. და მეორე უშუალოდ პრაქტიკოსი მასწავლებელი. ეს არის მხოლოდ ალბათ საჯარო სკოლებისთვის, ხო? თუ კერძო სკოლებისთვის. არა, კერძო სკოლების დიდი ნაწილიც ჩართულია ამ სისტემაში. და დაწყებითი კლასების მასწავლებლები მონაწილეობს მიიღებს. მასწავლებლის სტატუსის მქონე საგნის მასწავლებელი მიიღებს ამაში მონაწილეობას, იმიტომ რომ რეალურად მაგალითად ფიზიკის მასწავლებელს სწორედაც რომ გარე დამკვირვებელი უნდა დაესწროს და ფასილიტატორი სწორედ ამ საგნობრივი ჯგუფის, ასე ვთქვათ, სპეციალისტი, იმიტომ რომ იქ არის მეთოდური ნაწილი, მაგრამ იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი საგნობრივი ნაწილი, რომლის გამართულობაც ასევე დაკვირვებას ექვემდებარება გაკვეთილზე და ასე შემდეგ. ვუსურო ჩვენს მასწავლებლებს წარმატება, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე შეგახსენებთ, მეგობრებო, რომ დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი კახა ჟღენტი და ქალბატონი ირინა სამსონია, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის წარმომადგენლები. აღარ ვიტყვი ახლა სრულად თქვენს თანამდებობრივ პოზიციებს. დიდი მადლობა, მეგობრებო. მე ჟურნალისტი მინდა თქვიშვილი, უწყობოდი გადაცემას ნახვამდის. ისევ განათლების საკითხებზე.